7 წლის ვადით. სისხლის სამართლის კოდექსის 352 მუხლი, რაც გულისხმობს საქართველოს პარლამენტის დროებითი საგამოძიებო კომისიის კანონიერი მოთხოვნის შეუსრულებლობას. ხო, და გივი თარგამაძეს 7 თვით პატიმრობა მიესაჯა და 2 წლით აეკრძალა თანამდებობის დაკავება, რადგან ის არ გამოცხადდა პარლამენტის დროებით საგამოძიებო კომისიაზე. გივი თარგამაძემ მასზე დაკისრებული გირაოს თანხა გადაიხადა, თუმცა მოსამართლის გადაწყვეტილებით მისი აღკვეთის ღონისძიებაც პატიმრობით შეიცვალა. მას ბორკილები ვაკე საბურთალოს პოლიციის განყოფილებასთან დაადეს, სადაც თავისი ფეხით მივიდა. კომისიაზე გამოუცხადებლობის გამო უკვე დააპატიმრეს ირაკლი ოქრუაშვილი, ნიკა მელია, ნიკა გვარამია, ზურაბ ჯაფარიძე, ბადრი ჯაფარიძე და მამუკა ხაზარაძე.